ბოლოწლების განმავლობაში საცხოვრებელ უძრავ ქონებასთან ერთად ბათუმში კომერციული უძრავი ქონების ბაზარიც განვითარდა. აშენდა რამდენიმე სავაჭრო ცენტრი და როგორც კერძო ბიზნესის წარმომადგენლები აცხადებენ, მოთხოვნა მიწოდებას კიდევ აღემატება. Retail სექტორის წარმომადგენლები BMG-სთან ამბობენ, რომ მეტი სიურცის არსებობის შემთხვევაში ბაზრით უფრო მეტი საერთაშორისო ბრენდი დაინტერესდება, კონკურენცია კი მნიშვნელოვნად გაიზრდება. რა ღირს ბათუმში კომერციული ფართის ქირაობა და როგორ მუშაობენ სავაჭრო ცენტრები? დეტალებით მეტრო სიტის დირექტორი ნინო ირემაძე შემოგვიერთდება გადაცემაში. მოგესალმებით ნინო. პირველ რიგში ჩვენ წეგან გადაცემაში ვახსენებთ, რომ საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვები ბათუმში მკვეთრად არის შემცირებული და აი ამის ფონზე თუ შეიძლება რომ გვითხრათ, რა ხდება კომერციულ ნაწილში და რა ხდება რიტეილის ნაწილში. შემიძლია რა საპირო გამერეობა ოფიციალური აი ბოთონა არქია და უცხოა. აი სენეტი პერიოდ როდესაც რაღაცნაირად შემცირებული იყო მოთხოვნა კომერციულ ფარცე, მაგრამ ნამდვილად გამიჭირდა ამ პერიოდის გახსენება გამონაკლისია მხოლოდ პანდემიის პერიოდში. აი ჩვენს მაგალითზე გეტყვით, ჩვენ სავაჭრო ცენტრი ფორუმი 2017 წელს გაიხსნა 16000 კვადრატული მეტრი იყო მასში ცენტრის საერთო ფართობი. მას შემდეგ მოთხოვნიდან გამომდინარე ორჯერ გავზარდეთ სავაჭრო ცენტრის ფართობი. ეხლა სავაჭრო ცენტრის საერთო ფართობი 33000 კვადრატული მეტრია, თუმცა ეხლა ეს საკმარისი იმდენად დაკარგა. ფასები რამდენად შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში, ნინო? რა ღირს დღესდღეობით იგივე თქვენ სავაჭრო ცენტრში ქირაობა ფართის? მაგალითად, ჩვენთან ჩვენ სავაჭრო ცენტრში საშუალოდ ვაფასებთ $30-35 კვადრატულ მეტრს. ეს არის საშუალო, იცვლება ფასები. და რამდენით არის გაზრდილი ბოლო წლების განმავლობაში? რა იყო 2017-ში, როცა გაიხსენით? და დღესდღეობით რა არის და კონკურენციაც როგორია? მინიმალური გახსნის პერიოდში იყო $15, რომელიც ეტაპობრივად გაიზარდა. რა არის გამომწვევი იმისა, რომ ჯერ კიდევ ამდენად დიდია მოთხოვნა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იჯარის ფასებით საკმაოდ ესეთია, ბევრს ვერ ვიტყვი და მაღალს, თუმცა არ არის ცოტა ნამდვილად, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, კონკურენცია ძალიან მაღალია. რა არის ამის გამომწვევი მიზეზი და აქვე მეორე კითხვა, დეველოპერული კომპანიები ძირითადად მაინც საცხოვრებლებს აშენებენ და რატო არ შენდება ბათუმში სავაჭრო ობიექტები? ბოლო კითხვაზე კი პასუხებს. მაშინ პირდაპირ ვფიქრობ, ეხა მოთხოვნიდან გამომდინარე წამოვა ძალიან დიდი მოთხოვნა დეველოპერული კომპანიები მარც და იფიქრებენ სავაჭრო ობიექტების დამატებაზე აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან დიდია მოთხოვნა. აი ჩვენთან მაგალითად ყოველდღიურად შემოდის მოთხოვნა კომერციულ ფართებზე. არ ვეკარდა ყოველდღიურად არის დაინტერესებული, რომელსაც უნდათ სავაჭრო ფართობა, მაგრამ სამწუხაროდ უარის თქმად უწევს, იმიტომ რომ არ გვაქვს თავისუფალი. რა ტიპის ორგანიზაციებისგან შემოდის მოთხოვნა? ესენი არიან ისევ საერთაშორისო ბრენდები, სავაჭრო ბრენდები? არის საერთაშორისო ბრენდები, არის ადგილობრივი მიმართულებითაც, უფრო მეტად აი უცხოელები არიან, ვისაც უნდათ კომერციული ფაქტები. მეტრო ჰოლდინგი რამდენად არის დაინტერესებული ახალი სავაჭრო ცენტრების მშენებლობით და ამ ნაწილში ხომ არ აქვს კომპანიას გეგმები ახალ ბათუმთან თუ არ უცხოელ ბათუმთან მიმართებით? ჩვენ მაქსიმალური თქვენი ხმა სამწუხაროდ ძალიან ცუდად ისმის და თუ შეგიძლიათ რომ უფრო ახლოს ისაუბროთ მოწყობილობას, ანუ უმჯობესი იქნება გაუმჯობესეს. ამ ეტაპზე კიდევ არ გვაქვს, იქიდან გამომდინარე ამ გავზარდეს და ეხა უკვე საკმარისად ვარც და მოთხოვნა მაგალითია, შესაძლოა ცვლილებები გქონდეს, მაგრამ ამ ეტაპზე ვერაფერს. და კომერციული ფართებზე მოთხოვნის დამხმარ არ განაპირობა და ახალისა street retail-ი ეგრეთ წოდებული, ბათუმში არც ისე ბევრი ქუჩაა განვითარებული ამ ნაწილში, ბოლო პერიოდში უფრო ჩნდება რაღაც ადგილები, თუმცა არც ისე ბევრი როგორც თბილისში. ხომ არ გამოიკვეთა რაიმე ფორმით აქ-აქ ან კონკრეტული ქუჩები ან ამ ბაზარზე რა ხდება და აქ ფასები როგორია? ძირითადად მაინც სავაჭრო ცენტრი არის პრიორიტეტი, მაგრამ იქიდან გამომდინარე სავაჭრო
Ամարիս պարձի ուկ է ստրիտ ռիտեյլ զեպս է վարդ կատասուլ։ Ձարմը դեպևի մատ լոբատք ունի դրոյիստույս։ Մատ լոբատք ունի դրոյիստույս։